საქართველოს გენერალური პროკურორის შერჩევის პროცესი გრძელდება მორი კანდიდატთან. დარეჯა ბუცხრიკიძესთან საპროკურორო საბჭოს წევრები გასაუბრებას რამდენიმე წუთში დაიწყებენ, მანამდე კი ისინი ლალი ბუნტურს თითქმის ორი საათის განმავლობაში უსმენენ. გენპროკურორობის კანდიდატმა ისაუბრა პროკურატურაში არსებულ გამოწვევებსა და პრობლემების გადაჭრის გზებზე. მისი თქმით, პროკურორები ვერ იღებენ დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებს და ხელმძღვანელობის დირექტივებს ელოდებიან, რაც არაჯანსაღია. მან ასევე ისაუბრა გაჭიანურებული გამოძიების პრობლემებზე. ასევე პროკურატურა ოჯახური ძალადობისა და არასრულწლოვანთა ძალადობაზე მკაცრი სისხლის სამართლის პოლიტიკის გამო გააკრიტიკა და განაცხადა, რომ მისი არჩევის შემთხვევაში ეს პოლიტიკა შეიცვლება. 11 კანდიდატთან საპროკურორო საბჭომ სამი უნდა შეარჩიოს და პარლამენტს დასამტკიცებლად წარუდგინოს. საბოლოო გადაწყვეტილებას თუ ვინ გახდება მომავალი გენერალური პროკურორი, სწორედ საკანონმდებლო ორგანო იღებს. ჩემში ვხედავ იმ პოტენციალს, რომ მე შევძლებ მთავარ პროკურორობას, გენერალ პროკურორობას და ამიტომ გადავწყვიტე, რომ ეს პოტენციალი გამოვიყენო. პროფესიონალები არიან, კარგ გადამზადება ხდება, ჩვენი პროკურორების გუნდურობა აკლიათ და უმთავრესი არის მაინც ადამიანის ცხოვრებაში გუნდურობა, ერთმანეთის გატანა, ერთმანეთის არჩასაფრება. საკადრო წმენდა არ შეიძლება არ იყოს, მაგრამ სპეციალური კურსები არის, უნდა გაატარო ადამიანები, რომ როგორ შეიძლება გუნდური იყოს, რა ურთიერთობები უნდა გამოავლინოს. კმაყოფილი ვარ გასაუბრებით. კმაყოფილი ვარ კითხვებით, რომელიც დაისვა. ეს არ არის ამ კომისიის გადასაწყვეტი. მე გავხდები თუ არა გენერალური პროკურორი. თქვენ ან რომელიმე კანდიდატი. ეს წდება ზემოთ, უფალთან. მე მათაც აუხსენი, თქვენ არა ხართ ის ხალხი, რომელიც აირჩევს გენერალურ პროკურორს, ეს ღმერთი ირჩევს. ჩემს ქვეყანას ვინ უკეთესად წარადგება, მე, თქვენ თუ ის კანდიდატი, რომელსაც ღმერთი აირჩევს ქვეყნის გადასარჩენად. მომავალ გენერალურ პროკურორთან ჯერ გავისაუბრია, ესეთი განცდა აქვს და უფრო მგონია, რომ არის ხალხის კატეგორია, რომელსაც ასეთ ვაკანსიებზე გასართობად შემოაქვს. ან თავისი თავის გასართობად, ან ხალხის გასართობად. ხალბატონ ლალი, მე მგონი, დღეს ხუმრობის ხასიათზე იყო მოსული და საერთოდ მე მგონია, რომ ამ პერფორმანსი მოგვიწყო მისი ამ ვაკანსიაზე შემოტანით და შემდგომ გასაუბრებით. ასე მგონია უფრო.